ავტომობილის ელექტრონული დიაგნოსტიკა თეგეტა მოტორში. ელექტრონიკა უფრო და უფრო მეტ ადგილს იკავებს ჩვენს ცხოვრებაში და თანამედროვე ავტომობილებში. ასევე მეტად ჩართულია სხვადასხვა სისტემების მუშაობაში. ამ სისტემებში მიმდინარე რთული პროცესების მართვა ელექტრონულ მართვის მოდულებს ევალება, რომლებიც მის მეხსიერებაში არსებული ინფორმაციის ამოკითხვით უკავშირის საშუალებას გვაძლევს. ელექტრონული დიაგნოსტიკა მოიაზრებს სპეციალური მოწყობილობის საშუალებით დაკავშირებას ავტომობილის მართვის მოდულებთან. ამის შემდეგ შეგვიძლია ამოვიკითხოთ ჩვენთვის საინტერესო ინფორმაცია, როგორიცაა დაზიანების კოდები, გადამწოდების მიმდინარე მონაცემები, სხვადასხვა ელექტროკომპონენტების ტესტირება და კალიბრაცია. ასევე შესაძლებელია ცალკეული მართვის მოდულების კოდირება და პროგრამირებაც. ვიდეოში გაჩვენებთ, როგორ ხდება თეგეტა მოტორში ავტომობილის ელექტრონული დიაგნოსტიკა. დაახლოებით 1996 წლიდან ავტომობილებში დაინერგა OBD2 ინტერფეისი, რომელიც არის უნივერსალური სხვადასხვა ბრენდის ავტომობილებისთვის. სწორედ ამ ინტერფეისის საშუალებით შეგვიძლია დავუკავშირდეთ სადიაგნოსტიკო მოწყობილობით ავტომობილის მართვის მოდულებს. თეგეტა მოტორში ავტომობილების ელექტრონული დიაგნოსტიკა მსოფლიოში საუკეთესო ბრენდების უახლესი აპარატურით ხდება. ელექტრონული დიაგნოსტიკის დროს ხდება არა მარტო ძრავის და კოლოფის, არამედ ძალოვანი აგრეგატების, შასის, უსაფრთხოების, კომფორტის, მედია და სხვა ნებისმიერი ელექტრონული სისტემის დიაგნოსტირება. თეგეტა მოტორსი გირჩევთ. ყურადღება მიაქციეთ ავტომობილის საინფორმაციო პანელზე გამოსახულ ყველა სიმბოლოს. გახსოვდეთ, თუ სიმბოლოები მხოლოდ ლურჯ ან მწვანე ფერში ანათებს, ეს იმას ნიშნავს, რომ ყველაფერი რიგზეა. ყვითელი და წითელი ფერები კი პრობლემების მანიშნებელია. ეს სიმბოლო ყველაზე მნიშვნელოვანია. თუ ყვითლა დაინთო, ეს ნიშანია, რომ ავტომობილს ძალოვან აგრეგატში გარკვეული სახის პრობლემა აქვს და მას მოგვარება სჭირდება. ჩეკის ანთებისას რეკომენდებულია მყისიერი რეაგირება. დაგვიანების შემთხვევაში შესაძლოა მცირე პრობლემა სერიოზულ დაზიანებაში გადაიზარდოს. ნებისმიერი კითხვით ყოველთვის შეგიძლიათ მიმართოთ თეგეტა მოტორსის ცხელხაზს ნომერზე 03 22 26 44 44.